მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი თაკო ფეიქრიშვილი ვარ, ჟურნალისტი. რეგიონის ერთადერთ სამთო სათხილამურო კურორტზე, ბაკურიანში, ახლა შუა სეზონი, აქ დამსვენებლებთან ერთად ტურისტები ჩამოდიან. კურორტმა ზამთრის სეზონი წყლის პრობლემები დაიწყო, თუმცა ახლა იგი ევროპის ახალგაზრდული ზამთრის ოლიმპიადისთვის ემზადება. 2025 წლისთვის ბაკურიანი ოლიმპიადის მასპინძლობის ერთ-ერთი კანდიდატია. რა მდგომარეობა ახლა ბაკურიანში? ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენთან იმყოფება ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე, პირველი მოადგილე ბატონი დავით ზაალიშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა მობრძანებისთვის. დავიწყოთ საუბარი უახლესი ამბით, რომ გუშინ იმყოფებოდნენ ევროპის ახალგაზრდული ზამთრის ოლიმპიადის კომიტეტის წარმომადგენლები ბაკურიაში. ორი დღის განმავლობაში იმყოფებოდნენ, რამდენადაც მე ვიცი, გუშინ და გუშინ წინ იყვნენ და მათ დაათვალიერეს ის ინფრასტრუქტურა, რაც კურორტზე არსებობს, რაც 2025 წლის ოლიმპიური ფესტივალისთვის იქნება საჭირო. როგორ წარიმართა ეს შეხვედრა, რა აჩვენეთ კონკრეტულად, რა აინტერესებთ კომიტეტის წევრებს? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მენელს. მოგახსენებთ, რომ 2025 წელში ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი უნდა ჩატარდეს და საქართველომ გამოხატა სურვილი, რომ ეს ღონისძიება, ეს ფესტივალი ჩატარდეს დაბა ბაკურიაში. ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით ჩამოსულები იყვნენ ფესტივალის შემფასებელი კომიტეტის წევრები: პეტერ ბრუნი, რომელიც არის ევროპის ოლიმპიური სპორტის დირექტორი, და იყვნენ მასთან ერთად ორი კიდევ, ასე ვთქვათ, სტარტოს კარეტოსი და აზერ ალიევი, რომლებმაც დაათვალიერეს აბსოლუტურად ყველა ის ტრასები: კოხტაგორის, მიტარბის, დიდველის, კიდევ ის ადგილები, სადაც უნდა გაკეთდეს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების შემდეგ უკვე ის ღონისძიებები, რომ ფესტივალისთვის არის საჭირო, კი ბატონო. და შემდეგ კიდევ ამ ტრასების დათვალიერების შემდეგ ნახეს კიდევ და კიდევ ტრამპლინის ხტომის ადგილები, რომელსაც რეკონსტრუქცია უნდა ჩაუტარდეს, და ანალოგიურად კიდევ და კიდევ ნახეს სასტუმროები, კვების ობიექტები და ძალიან კმაყოფილები წავიდნენ. თქვენ პრეზენტაციების ჰქონდათ ადგილობრივი მოთხოვნებებს, რამდენადაც მე ვიცი, და აჩვენეთ რაღაცა ის მოწესრიგებული ადგილები, არ ვიცი, რაც საჭირო იქნება ალბათ ოლიმპიადის გამართვისთვის. კი ბატონო, მოგახსენოთ, რომ პრეზენტაცია ბორჯომის მუნიციპალიტეტმა ჩაატარა ბორჯომ ბაკურიანთან დაკავშირებით და აუხსნა ყველანაირი ის პოტენციალი, რაც ბორჯომ ბაკურიას გააჩნია, და შემდეგ კიდევ იყვნენ იქ სასტუმროს მეპატრონეები, რომლებმაც ანალოგიურად 2025 წლისთვის ის ასტუმროს მეპატრონეები და ის ქსელი, რაც გეკმავენ ბაკურიანის განვითარების მიზნით, ტურისტებს როგორ უნდა დახვდნენ მათი, ასე რომ ვთქვათ, სასტუმროები, კოტეჯები და გათვლები და გეგმები ექნებოდათ ალბათ, ხო? კი ბატონო, და 5 წლით ადრე დაიწყო ბატონო დავით ყველაფრისთვის მზადება. Ну, ალბათ უფრო ადრე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 5 წლით ადრე ჩამოვიდნენ და თვალიერეს ადგილები, სადაც ეს ოლიმპიური ფესტივალი უნდა მოეწყოს. რამდენად მასშტაბური ფესტივალია? ველოდებით, ანუ ვინ უნდა ჩამოვიდეს, რამდენ სახეობაში იქნება შეჯიბრებები? კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ რა თქმა უნდა 5 წელით ადრე ჩამოვიდნენ, სანახავად ვინაიდან ჩვენ სურვილი გვაქვს საქართველოში და კერძოდ ბაკურიაში ჩატარდეს ეს ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიადა ფესტივალი, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ოქტომბერში უკვე გადაწყვეტილება იქნება, ვის მიენიჭება ამ ღონისძიების ჩატარება რომელ ქვეყანას, მაგრამ იმიტომ ეს არის ერთ-ერთი კანდიდატი ბაკურიანი, ხო, და არა უეჭველად ბაკურიანში ჩატარება. ერთ-ერთი კანდიდატი, საერთოდ ჩატარდება ეს 8 სახეობაში ჩატარდება და ეს ღონისძიება გაიმართება ერთი კვირის განმავლობაში და ასაკები იქნება 14-დან 18 წლამდე. და 14-დან 18 წლამდე. ამ 8-დან უკვე მე მოგახსენებთ, რომ 2023 წელში ბაკურიანში უნდა ჩატარდეს მსოფლიო ჩემპიონატი ორ სფეროში. ერთი არის ტრამპლინით, ესა ბოდიში და სნოუბორდია. კი ბატონო, სნოუბორდი და თხილამურები და 2023 წლისთვის უკვე ეს ტრასები უკვე აშენებული იქნება და 2025 წლისთვის უკვე, როგორც ჩვენ შევატყეთ გუშინ ამ სპეციალისტებს, ძალიან კმაყოფილები წავიდნენ და ალბათ ჩვენთანი გადაწყდება ესაკითხი, უკვე წინ წაგდებული საქმე იქნება ამ 8 სფეროდან, უკვე ორი უკვე დაკმაყოფილებული იქნება. უბრალოდ ჩამოსულები იყვნენ ექსპერტები და შეამოწმეს ყველანაირი, ასე რომ ვთქვათ, ამ ეტაპზე რა არის, რომ თუ ჩვენ ვიქნებით, შემდეგ უკვე რა პროექტები უნდა განვახორციელოთ. კონკრეტული მიმართულებები ჰქონდათ აი, მაგალითად, რაც ყველაზე ძალიან აინტერესებდა, მაგალითად, თქვა, აინტერესებდა ტრასების მდგომარეობა, როგორია სათხილამურო ტრასები, ან რამდენი სასტუმრო
სტუმრო გვაქვს, ხო? ანუ კონკრეტული ესეთი პუნქტები თუ იყო, რასაც უნდა ვაკმაყოფილებდეთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, კი, ზუსტად ჩვენ მიწოდებული ქონდა ინფორმაცია ტრასებთან დაკავშირებით და სასტუმროებთან დაკავშირებით, კვების ობიექტებთან დაკავშირებით, მაგრამ გუშინ ჩამოგზავნებულები რო იყვნენ, თავიანთი თვალით ნახეს, რომ ამ ეტაპზე რა ტრასები არის, რომელიც ფუნქციონირებს და რა ტრასები არის, თქვა, რომელსაც შეკეთება ჭირდება და რა ტრასები უნდა გაკეთდეს საერთოდ და არ არის ბაკურიაში რა. გაქვთ გეგმა, რომლებიც უნდა დაემატოს ტრასს, მაგალითად, რომელს ჭირდება შეკეთება, რომელ ტრასებში შეკეთება რამდენია? მოგახსენებთ, კი ბატონო, რომ უნდა გაკეთდეს აუცილებლად თითქმის ამ რვიდან უკვე ის სფეროში ყველა დაკმაყოფილებული უნდა იყოს, მაგრამ ნაწილობრივ არის რაღაცა, რომელსაც დამატება ჭირდება, მაგრამ უნდა გაკეთდეს აუცილებლად ხოკეის მოედანი, უნდა გაკეთდეს თხილამურებზე რბოლის ტერიტორია, უნდა გაკეთდეს ტრამპლინის ხტომის მოედანი, ასე რომ ვთქვათ, არის ძველია, დანგრეულია, მაგრამ უნდა გაკეთდეს და ბევრი ისინი უნდა სნოუბორდის ტრასა უნდა გაკეთდეს, სადაც შეჯიბრება ჩატარდეს. ანუ ინფრასტრუქტურული პროექტები ჯერ კიდევ გვაქვს განსახორციელებელი 2025 წლამდე, იმისთვის რომ თლიანობაში მზადყოფ, სრული მზადყოფნა გქონდეს. იმ შემთხვევაში თუ შეიძლება ადგილობრივი თვითმმართველობა რამე ემუქრება ამ პროექტებს? ამ პროექტებს ნამდვილად მე დარწმუნებული ვარ, არაფერი არ შემოემუქრება, იმიტომ რომ ეს უკვე სახელმწიფოსა და ოლიმპიურ კომიტეტის შეთანხმება არის და ხა ხელისუფლების შეცვლის თუ არ შეცვლის მიზნები. ანუ ამას დიდი მნიშვნელობა არანაირი. კი ბატონო, ბატონო დავით, 2023-ში მსოფლიო ჩემპიონატი, 2025-ში ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი, ახალგაზრდული. კი ბატონო, მოკლედ ძალიან დიდი გეგმები გვაქვს ან რეალურად რო შევხედოთ, რამდენად შეუძლია ბაკურიანს, რესურსი რამდენად აქვს ამისი, ხო? ხშირად არის ხოლმე რომ ზამთრის სეზონს მე ვახსენე დასაწყისში, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ არ აღმენიშნა სეზონის დასაწყისში გვაქვს ხოლმე რაღაცა პრობლემები. მაგალითად, ორი წლის წინა წელს ჰქონდა ბევრი პრობლემა, ის რომ გადაადგილება ჭირდა, ის რომ მყარნარჩენების გატანის პრობლემა ჰქონდა. წელს უცბად აღმოჩნდა რომ წყლის პრობლემა დაგვემატა, რატომღაც უცბად გაჩნდა, ხო? ანუ თუ ვართ მომზადებულები იმისთვის რომ ასეთ მნიშვნელოვან ფესტივალებს უმასპინძლოთ შეჯიბრებებს. მოგახსენებთ რომ ხო რაც შეეხება ფესტივალებს, ფესტივალზე რა თქმა უნდა უკვე განსაკუთრებით მთელი რესურსი ჩართული არის და იქნება, მაგრამ ფესტივალი იქნება თუ არ იქნება მუნიციპალიტეტის და სახელმწიფოს ერთობლივი ძალებით ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რომ ყოველწლიურად ახალ-ახალი შევმატოთ ბაკურიანს, მაგალითად წელს უკვე გაკეთდა მაგალითად შემოვლითი გზა გაკეთდა, რომელმაც ნაწილობრივ დიდველის მოსახლეობას და იქით სოფლის დასახლებები არის, რომელიც განუხტა ეს საცობებიდან გამომდინარე. გასულ წელს იყო ამისი პრობლემა და შემდეგ დაიწყო მუშაობა. წელს ნაწილობრივად უკვე განმუხტა, კლავისთვის კიდევ ბევრი გეგმები არის ბაკურიანის მიმართულებით, რომ ამ გზებთან დაკავშირებით და გამავლობასთან დაკავშირებით პრობლემა არ იყო ეს. მოგახსენებთ როგორ რაშან იყო, კი ბატონო, დასუთავების ხური პრობლემა იყო, საპირფარაშოების პრობლემა, რომელიც წელს უკვე აღარ არსებობს ეს პრობლემა, იმიტომ რომ დასუთავების ხური დიდი ღონისძიებები ჩატარდა, ეგ პრობლემა მოგვარებულია, საპირფარაშოებიც მოგვარებული, არანაირი პრობლემა აღარ არის და მუნიციპალიტეტის სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს იმიდან გამომდინარე, რომ ბაკურიანში ფესტივალი იქნება თუ არ იქნება, ყოველ ზამთარს, ზაფხულს ბაკურიანში ის დამსვენებელი, ის ტურისტი, ვინც ჩამოვა, ნორმალურად დახვდეს ბაკურიანი. აი წყლის პრობლემას რაც შეეხება, ხო, 8 დღის განმავლობაში არ იყო ბაკურიანის რაღაცა ნაწილში, ნუ ზოგი ამბობდა რომ ბაკურიანის რაღაცა ნაწილში, ზოგი ამბობდა რომ მთლიან ბაკურიანში, რატომ მოხდა ეს პრობლემა? ანუ სეზონზე, იმიტომ რომ გუდაურსა და ბაკურიაში ორ ზამთრის კურორტზე, ეს იყო ტურისტების დიდი რაოდენობის გამო, ეს იყო მომზადებლობის გამო, რატო გაჩნდა პრობლემა? მაგასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ ჩვენ როგორც გვაქვს ინფორმაცია, ასე რომ ვთქვათ, წყლის პრობლემასთან დაკავშირებით პირველი თავი და თავი ის იყო, რომ დებეტები არისო, ვინაიდან ნალექი არისო და დებეტები არისო ძირითადი. ეს უკავშირდებოდა უნალექო ზამთარს. კი ბატონ, უნალექო ზაფხულსაც და ზამთარსაც. პირველ რიგში ბუნების და ბუნებიდან გამომდინარე, მაგრამ იყო კიდევ შემდეგი რიგი პრობლემები, რომელიც მიმდინარეობს მაგასაც მუშაობა, მე როგორც მაქვს ინფორმაცია, რომ ქსელი უნდა გამოიცვალოს და იქ იყო შემდეგ უკვე იმ დებეტის რამილებში გადიოდა ის დებეტები, დაღურა მიმდინარეობდა ყინვიდან გამომდინარე და აი პრობლემები შეექმნა იმ მომენტში. სარეზერვო ფონდი ზამთრის სეზონისთვის არ ჰქონდა. ეს იმას ნიშნავს, იმისთვის რომ გამოგვეყენებინა რეზერვის წყალი.
სარეზერვო არ იქნება, ვერ იქნებოდა ვინაიდან ყინვებიდან გამომდინარე წყალს ჩვენ წყალს ვერ ავნერში აჩერებს ასე რომ. კი ბატონო, საპირფარეშოები ვახსენეთ წეგანდა, თქვით რომ მოვაწეს რეგეთ ეს პრობლემა, ზოგადად არ მხოლოდ ბაკურიაში, მთელ საქართველოსია საპირფარეშოების პრობლემა, ხო? ჩვენს რეგიონში ძალიან ხშირად რუსა ტურისტი მოდის, არ ვიცით სად შევთავაზონ საპირფარეში და სველი წერტილები არ გვაქვს. არა, როგორ მოაგვარეთ, როგორ გადაჭერეთ ეს პრობლემა? ანუ თქვენ ამბობთ რომ ახლა ბაკურიაში რო ავიდეს ტურისტი და დამსვენებელი, მას არ ექნება საპირფარეშოს და სველი წერტილის პრობლემა. კი ბატონო, მოგახსენებთ რომ ჩვენ მარტო საპირფარეშოების არა, დასუფთავების და სხვა ღონისძიებებიდან გამომდინარე შევქმნით ჯგუფი, რომელიც 24 საათის განმავლობაში ბაკურიაში მორიგეობენ და ყურადღებას აქცევენ დასუფთავების მხრივ, საპირფარეშოების რო ღია იყოს და პრობლემა არ იყოს იქ. ხშირად დაკეტილია ხოლმე საპირფარეშოები, ან იყინება წყალი და არ გადის, მაგრამ ჩაშანის პრობლემაა. კი ბატონო, და ამიტომ ეს მონიტორინგი ჯგუფი აკეთებს ყოველთვის ყურადღებას აქცევს და უკვე იქ მეიჯარე ვინც არის, უკვე ვალდებული არის რომ ის შეასრულოს და მეიჯარეების პირნათად იქცევიან, მაგრამ სანამ მეიჯარეებს ამ საპირფარეშოებს გადავცემდით, მუნიციპალიტეტმა გაარემონტა ეს საპირფარეშოები და ანუ ევრო სტანდარტების არის უკვე გაარემონტებული და თავისუფლად. დაახლოებით რამდენი საპირფარეშო იქნება ახლა ბაკურიაში? მუნიციპალიტეტის ბალანსი არის 3 ერთეული საპირფარეშო. არის კიდევ კერძო საპირფარეშოები, მაგრამ კერძო რა თქმა უნდა თავისას შემოსავლის წყაროა და იმას ყურადღებას აქცევს და მუნიციპალიტეტის ბალანსზე რისხული არის 3 ერთეული, რომელიც ბაკურიაში რომელიც მდებარეობს თუ მთლიანად მუნიციპალიტეტის? ბაკურიაში რომელიც მდებარეობს, ბაკურიაში 3 მუნიციპალური საპირფარეშო არის, რომელიც გარემონტებულია და მუშაობს მდგომარეობაში. არც წყლის პრობლემა არის, ცივი წყლის, არც გათბობის პრობლემა არის, არც წყლის გაყინვის პრობლემა არის, არანაირი პრობლემა არ არის. კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც შეიძლება იყოს, ეს იყო დასუფთავების პრობლემა და სულ ცოტა ხნის წინ თქვენს გვერდზე გაჩნდა კიდევაც ინფორმაცია, რომ ეს დისტრიბუციის და ნარჩენების გატარების მანქანები ივლიან განრიგის მიხედვით და ძალიან გთხოვთ რომ ეს ნაგავით საღამოს 9-დან დილის 9-მდე გაიტანოთ, როგორც კერძო მიმართავთ. როგორ შეხვდა მოსახლეობამ ყოველთვის, ან დაარეგულირა თუ არა? ერთია რომ ჩვენ თავაზობთ წეს მოსახლეობას, ხო, როგორ უნდა დავარეგულიროთ რაღაცა, მაგრამ მეორეა მოსახლეობა რამდენად იღებს იმ წეს და რამდენად მოყვება და მოყვა თუ არა აი ეს ადგილობრივები, თუ დარეგულირდა თუ არა სიტუაცია? კი ბატონო, მოგახსენებთ და ამ დარეგულირდა მთელი ღონისძიებები ჩატარდა ამ ხრივ, სანამ სეზონი დაიწყებოდა. ბორჯომის მუნიციპალიტეტმა ჩემი ხელმძღვანელობით, მე ხელმძღვანელობდი მოსახლეობასთან შეხვედრას, მაღაზიებთან და სასტუმროებთან ჰქონდა შეხვედრები და უხსნიდით რომ ეს პრობლემა რო არისო ეს, ანუ ამათი მაღაზიების გვერდში დგომა გვჭირდებოდა, რომ საღამოს 9 საათიდან დილის 9 საათამდე გამოეტანათ ის მუყაოს ფუთები და ის დიდი, ასე რომ ვთქვათ, ნაგავიასაც წოდებულია და ამ საკითხში კიდევ და კიდევ ყველა საკითხში, მაგრამ ამ საკითხის განსაკუთრებით ტურიზმის ადმინისტრაცია ჩაერთო, გამოყეს 5-კაციანი ჯგუფი, რომელიც ჩვენ შევდივით მაღაზიის შემდეგ ისინი შედიოდნენ, ან ისინი შედიოდნენ და მე ჩვენ შევდიოდით და ასე რომ ვთქვათ, ორ ჯგუფად მუნიციპალიტეტის ტურიზმის ადმინისტრაციის თანამშრომლებთან ერთად რიგი ღონისძიებები ჩავატარეთ და თქვენ რომ ვიცოდეთ, მაღაზიის მეპატრონებმაც და სასტუმროს მეპატრონებმაც ძალიან შეგნებულად მიიღეს ეს ყველაფერი და შედეგიც გვაქვს. ანუ მოწესრიგდა თქვენი? კი ბატონო, მოწესრიგდა, ნამდვილად მოწესრიგდა, ამ ხრივ მოწესრიგდა. კი ბატონო. კვების ობიექტებზეც მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ აი ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ალბათ, როცა გვექნება ეს შეჯიბრები მსოფლიო ჩემპიონატები და ასე შემდეგ, ყובה ყოველას ჭირდება და ძალიან ხშირად აი ზამთრის კურორტ, ზაფხულშიც, ზაფხულის კურორტებზე უცბად ჩნდება ხოლმე კვების ობიექტები. ესეთი სოკოები ძალიან ბევრი კვების ობიექტი, თუმცა დამსვენებლები ჩივია, რომ ხშირად არ არის ის უფთავე, ხშირად არ არის რაღაცა ფასების, ფასებთან აქვთ პრობლემა, სიძვირეა და შემდეგ. ამის დარეგულირება თუ შეუძლია მუნიციპალიტეტს და აი სადამდე შეგიძლიათ რომ დაარეგულიროთ ეს ყველაფერი? რა შეუძლია მუნიციპალიტეტს ამ დროს გააკეთოს? მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით, ფასებთან, ჰიგიენასთან დაკავშირებით, რომ მუნიციპალიტეტს მაგ სფეროსთან დაკავშირებით არანაირი სურსათის ეროვნული სააგენტო შეწყვეტა არ გააჩნია, მაგრამ მე ბევრჯერ ვარ შემწრე ფასებთან დაკავშირებით და ჰიგიენასთან დაკავშირებით. შესაბამის ამსახურებ ბაკურიანში განსაკუთრებით მუშაობენ, რომ იქ რესტორნის თუ კაფეა თუ მაღაზია თუ რაც არის, ეუბნებიან რომ რა პროდუქციასაც თქვენ ყიდით, ყველაზე ფასი იდოს, ფასი კონდეს და შემოწმებით მიმდინარეობს და ანუ შესაბამის ამსახურებ მე მგონი. ანუ ადგილობრივი მართლობა ამას ვერ აკონტროლებს. ვერ ჩაერევა ადგილობრივი.
გამოცდილებაც მიღებული აქვს და მათი შეფასებაც იყო 2015 წელს მაღალ დონეზე ჩატარდა და კვალიფიკაციები არიან და ამბობენ რომ საქართველოში კარგი იქნება და რაღაცნაირად
ეს რას მოუტანს ბორჯომის მუნიციპალიტეტს, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იქნება, ხო, როცა ჩემპიონატი დადება, რა მნიშვნელობაზე, რა ტიპის მნიშვნელობაზე საუბრობთ, რა შემოგვიტანს ეს ყველაფერი ჩვენ? რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ მოწესრიგებულები ვიქნებით, ვთქვათ, შემდეგი წლებისთვის. რა თქმა უნდა, ეგეც ერთი მოწესრიგებული იქნება ინფრასტრუქტურა პლანირად, ტურიზმის განვითარების მხრივ ძალიან კარგი იქნება, ახალგაზრდა თაობის დაინტერესება იქნება და სახელმწიფოც კიდევ და კიდევ უფრო მეტი ინტერესი იქნება, რომ უკვე ეს ტრასები და ეს ყველაფერი გაკეთებული რო იქნება, რომ ეს ახალგაზრდა თაობა უკვე ჩაერთვება ამ ღონისძიებებში და მეტი სპორტსმენი და მეტი ოლიმპიური ასე რომ ვთქვა. ჩემპიონი გვეყოლება. თამამ ბაკურიანში თუ არსებობს ესეთი სპორტული ჯგუფები, რომლებიც ჩაერთვებიან შემდეგ აი ამ ჩემპიონატში. მოგახსენებთ, რომ ბაკურიანში ასე რომ ვთქვა, არიან ახალგაზრდობა, მწვრთნელები არიან, რომლებიც ოლიმპიადაზე, შეჯიბრებებზე, ასე რომ ვთქვა, გაყავთ ის თაობა, ის ახალგაზრდობა, ვინც ამ ეტაპზე არის, მაგრამ ეს ინფრასტრუქტურა უკვე როცა მოეწყობა, ვიტყვი რომ მეტ ადამიანს, მეტ ახალგაზრდას გაუჩნდება უკვე სურვილი, რომ იმ წრეებზე იაროს, იმ ხოკეია, ტრამპლინა ხტომა თუ რაც არის და უფრო მეტი დატვირთვა იქნება უკვე, ვინაიდან ინფრასტრუქტურა მოწყობილი იქნება. სრული რეაბილიტაციისთვის, კურორტის სრული რეაბილიტაციისთვის, რომ მოკლედ კარგი კურორტი გქონდეს, ყველანაირად გამზადებული კურორტი, რა დრო დაგჭირდება, როგორ ფიქრობთ და დავასრულოთ? ანუ რამდენი წელი გჭირდება იმისთვის, რომ ვთქვათ, რომ აი კარგი ევროპული კურორტი გვაქვს, მიდივართ და ფიშენით. ძალიან რთული კითხვა თამაშია, ხო, მაგრამ გამომდინარე. ამით ალბათ განსაზღვრავთ, რა გვაქვს გასაკეთებელი ამ პროექტზე. რა თქმა უნდა, მაგრამ რა არის ისეთ ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები კეთდება გინას ბორჯომში, გინას ბაკურიანში, მაგრამ და კიდევ გჭირდება. გჭირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ყველაფერი ეტაპობრივად ხდება, იმიტომ რომ ერთ დღეში ოჯახს ვერ აშენებ და არც მაგდენის ახსრებიც არ არის, ასე რომ ვთქვათ რა. მაგრამ ვიცი, მე მგონი 2025 წელიწადის უკვე სრულყოფილად უნდა იყოს მოგვარებული. ფიქრობთ, რომ იქნება სრულყოფილი? კი, ფიქრობთ. კარგი, წარმატებები. თქვენ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღეს ჩვენ ბაკურიანის შესახებ საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი იყო ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე ბატონი დავით ზაალიშვილი. გემშვიდობებით, მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.